ერთ გამოვედი. აქ მინდა რომ ჩავიწერო ჩემი პატარა ბლოგი. თქვენთან ერთად. ასე იგი დღეს არის 9 მაისი. გილოცავთ დღევანდელ დღეს. გილოცავთ გამარჯვების დღეს. საერთოდ ომისაშინელება და ჩემებს ყველა ანუ გამარჯვებული და დამარცხებულები არ არიან. ანუ ყველა დამარცხებულია. როცა ომია, მაგრამ მაინც ის ფაქტი თვითონ რო იქ უბედურება დამთავრდა, ჩემი აზრით არის ნამდვილად მისალოცი ამბავი. ამიტომ ჩემოძიებასაც გილოცავთ ამ დღეს და გისურვებთ, რომ სულ მშვიდობიან ადგილას, მშვიდობიან ქვეყანაში გეცხოვროთ და სამყაროში საერთოდ არ ამხოლოდ ქვეყანაში, არამედ სამყაროში. ხო, აი ესე. ახლა ალბათ ნახავთ ამის შემდეგ, ალბათ ნახავთ ვლოგს. ეს იქნება პატარა ვლოგი, დღესაც გავაკეთე და ასე შემდეგ საჭმელები და ეგეთ რაღაცები. ახლა გამოაცხელა შესამცხარი და არ ვთქვი, ანუ გამოვიღე. და ავთქვი, რომ გამოღებულია და ცივდება, იმიტომ რომ როგორც კი ნამცხვარს დაინახავენ, ცხელს ჭამენ და მე ცივი ვგაცებას ვერ ასწრებს და ჩემი აზრით ნამცხვარი ცივია. თუმცა ეს ჩემი აზრით, იმიტომ რომ მეუბნები, რომ არა, ცხელი ნამცხვარი უფრო გემრიელია. კარგი, წინს, წინს. ნახეთ, მოკარი. ამის ადრე მოხდა ეს აქვია ამის ბანკები თუ აქვია ამის ხა ჩემს მოცულს გაჩვენ აი ჩემ მოცული ეს არის 20-19 კვირა ხო აი ეს ასეთი ამბავი გვაქვს არ ვიცი ჯერჯერობით მყარად ვსივარ სახლში, არც ასე მეჩქარება. მინდა რომ ნელ-ნელა ყველაფერი დავალაგო, დავრეცხო, უცებ წამომივიდეს ხოლმე ის სწრაფად ნახვის სურვილი. ბავშვის, მაგრამ ისე ვარ, მალე ვიღლები ძალიან და ნაწილ-ნაწილ ვაკეთებ ყველაფერს. მაგალითად გუშინ დავიბანე ტანი, დღეს უნდა დავიბანო თავი და მაშინაც გიოცავ, ბევრი ენერგია მაქვს, ძალიან ნუდულად ვიღლები. ამიტომ დღეს გავაკეთე ისეთ საჭმელი, რასაც დიდი ძალის ხმევა არ უნდოდა. კატლეტი, ქათმის კატლეტი. არ ვიცი თქვენ გიყვართ თუ არა ქათმის კატლეტი, მაგრამ საკმაოდ გემრიელია ჩემი აზრით. და რა ვიცი, ადრე ერთხელ რო გავაკეთე არ ჭამეს და დღეს რო გავაკეთე ვაფშე სულ გემრიელად მიიქცა. ერთი ცალი გადარჩა და ის ერთი ცალი მაგიდაზე იდო და ლუსი მიირთვა. ანუ დარჩა ბავშვსაც დარჩა ეგეცო ჭამე ნახევარი, მაგრამ ის ერთი ცალი კიდე მოიპარა და ისეთი საყვარელი სახით იგი და ვერც კი გაუბრაზდებოდი. ხა, კიდე გასაუთავებელი მაქვს ბავშვების ბავშვის რაღაცებს. ცხილები დავიჭერი, იმიტომ რომ მინდა რომ თუ რამე მზადი იყო. ახლა დღეს საღამოს თავშეც დავიბან. ახლა კიდე მოგავრეცხე ფატე რაღაცები დამსჭა და სარეცხი და ეგარი და ეგ. ხო. კიდე რა მინდა და მეთქვა, მინდა რა მეთქვა რომ შორენა. აი იმ ლამაზმა გოგომ რომ მამას მაჩქა ბავშვის განსაცმელი. გააკეთა არხი და შორენა ქილი, ასე ქვია არხს, ქვემოთ ლინკს დაგიტოვებთ და შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყურეთ, გამოიწერეთ არხი. თუ მოგეწონებათ, ვუსურებ წარმატებებს. ეგეთი რაღაც მითხრა, რომ შე რო გიყურებო, ჩემთვის ეს მოტივაციაა და ანუ მესმის მე, მეც რო უყურებ ხოლმე ჩემ საყვარელ ბლოგერებს, ჩემთვის ეგ დიდი მოტივაცია. ესე რომ ხო, დღეს ვიყავი კიდე სპარში, ჩვენთან გაიხსნა, იმდანაც პატარა იყო ეს სპარი, რომ მეტი არ შეიძლება და ფიქრობდი, რომ მან მაინც იყოს მეტი ჩუსტები, ჩუსტები არ, მაგრამ ხეხვეწები თუ იმ მე მიცით, საჩელო ვიყიდო
რეზინის ჩუსტები. გამიწევთ კომენტარებში. ის ამის თანაა. არ გამოვხსნა ვიდეო. რაღაც ამის თანაა. ესენი მაქვს მინისოში ნაყიდი. ახლა მინისოში ასეთები არ არის და მოტანის სერვისი არის, რა უბრალოდ და ისე უდებ, და 15 ვარიანტს და მოკლედ ჩემს თანაა ძალიან იაფი რეზინის ჩუსტებისთვის და არ ვიცი, თუ ვინმე მიიცი საჩელო ვიდეო რეზინის ჩუსტები და ლინკ ხოლ სამწერე კომენტარებში. ხო. ვიესე. ნახოთ. წინს ტკბილად. ნახოთ შემიგობა წვიმიან დღეს და იბადება თუ წვიმაში. მე ძალიან მიყვარს წვიმა. მიყვარს მაისი. და ფიქრობა საუკეთესო ხე აირჩია. ამ ქვეყნად მოსასვლელად. მაისი. ყველა ვარიანტში, რომელიც არ უნდა იყოს, იქნება მაისი. ხო, ახლა წავა და დავჭრი ვაშლის მიწებს. და. როგორია? გოგონება წირსნუდა. გოგონება კეტრის ეჭამა. კეტრის რიკაჩკია და მაგან კეტრის ჭამა. კეჭამია დადე. ესე იგი. აგურცი ტარტარის соусით. ოხ, წესით ნიორიც აქ. ლიას მოეწონებოდა თუმცა. ლიას ყველაფერი მოეწონა. ამი თი გამრიალია. პაპა. კაია. კაროჩე პურია და ის და ეს. მოტი კაჩკი პურია. ხო. მშავე. მაგაში ამთელი ყველაფერი. ეს გამრიალია. და შენ კიდევ არ გინდა დასმისით? მე მირჩემნია რომ მეტი იყავს ვიდრე საუზე. უფრო ეს უფრო გამრიალია. ნაკლებია, მაგრამ უფრო გამრიალია. ნუ ეს რეკორდი. მე მომეწონა. კიდე ვერსი. ანუ კაი ის არის. რა ქვია? კაი შეხამებაა ჩემი აზრით. კიდე ვარის. მოწარა რეკორდი, მოწარა соусი. რა, მასაც თუ არ შევჭამე. ქოლამ დაგუჭრო იყო. ეს იყო ის? არ მახსოვს. ოკეი. მე მანა გემრიელია. ტრიკოროჩკი ჩემი საყვარელი სუხარიკებია. არ ვიყიდიდი იმის რო არ ყოფილიყო. რა ქვია? კეტრის. კეტრის. და თან უბრალო კეტრის კი არა. მალასოლენია. აი მოდი გაჩინე. ატლეტიკებს ეს არ არის სტანდარტული, ეს არის ქართლის ნახაც და კოფტებია. შემოდია გემოს ისეთი რომ შემიერი აქვს როგორც გამოიყურება. აქ არის ფარში ქართლის ახალი ხახვი, ნიორი დაბლენდერებული პულსთან ერთად. ცოტა ციტიბურაც აქვს შერეული, იმიტომ რომ მოხარ ციტიბურა გარნიერად და აი ეს. ლეუსაც მომდა სანელებლები, ნახოთ როგორი იქნება. აი ეს კი გამოვიდა კოტლეტები. და ვჭამთ ციტიბურასთან ერთად. ნამ ნამ. ყოზი არის მან. და კიდევ გვაქვს ის. აქვია იუვე. და კიდევ გვაქვს კატა. ეს არის ფაშლის სამცხარი. როცა სამცხარი აქვს მინიმალური პროდუქტები და რაღაცას გააკეთებ მაინც. აი მაგას ქვია ის. და წეზაღოც ქვია. აი ასე. აფაშოთ მაცივარში. ამას რა აქვს და აქვს
მაწონი 1 კვერცხი, შაქარი, ფქვილი, მარგარინი, ვაშლი ჩახეხილი 1 ცალი და აი ეს ცალ დიდ ჟარონაზე კეთდება. გაჩვენებთ რაც გამოვა. საკაკეთე. საკაკეთე. ვინ არის ქურდი? ქურდი ვინ არის? რა მოიპარე? უშუ. რა მოიპარე მაგიდიდან? კატლეტი მოიპარე? მოიპარე კატლეტი? შენ მოიპარე? თუ სხვა მოიპარა? უშუ. ერთი ცალი კატლეტი მოიპარა მაგიდიდან. მოდი გაუბრაზდი. ხო, ეცაყარეთ. შონშულა? ესე იგი მოიპარე. კი მიქურდი გოგო. აი, ნახეთ, რა გამოვიდა. ახლა მოვჭრათ და შევხედოთ. ერთად მოვჭრათ და შევხედოთ, რა გამოვიდა. ხო, ხელა მოვჭერი. რამ სიგანე. ქვემოთა ჯარონადებს. და ხელს უშლის. აქვს კარიცა კიდე სანელებლებიდან და მე თუ ასე ძნელი. როცა ერთხელ ტელეფონი გიჭირებს. ამ წუთას გამოვიტანე, არის სხელი. დუღარი. მოიცა იმით ამოვიღებ სპეციალური ამოსაღებით. მოედი. აი ასე. თუ კარიცა არ გიყვართ, შეგიძლიათ არ გაუკეთოთ. სასურველია კიდე. დაუფინოთ ქვემოთ ქაღალდი, მაგრამ გამითავდა. მარწყვის ტორტზე. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ როგორ ცხელია. ცხელია ორთქლი ასის. ხედავთ არ ვიცი. ხედავთ თუ ვერა. აი, ნახეთ. ასეთი ნამცხვარი. ჩვეულებრივი უბრალო მარტივი. და ძალიან გამრიალია. ექსი ჩაისთან. ასეთი. გულში აქვს ვაშულკა. ჩაისთან იქნება ფანტასტიკური. თან რომ გაცივდება, მერე მითუმეტეს. ოჰ, ძიფხა გავიშალე. აი, ვაშლის ნამცხვარი. ასეთი გამოვიდა. სხვადასხვა ადგილას სხვადასხვა სისქე აქვს. ნახეთ, ეს თხელია. პატარა, ანუ რაც კუთხეში იყო აქეთ, შუისკენ უფრო სქელებია. მაგალითად, ეს ნაჭერი. აი, ეს თემია. ასე გამოიყურება. და კიდევ დარჩა აქ. ჩაისთან ჩემი აზრით ძანაც კარგი იქნება. აბა, ანძე, ესე რა გაქვს დავალებად? მე და საზოგადოებაშია, ხო? უნდან და მე საქართველოს დროშა და გერბი და მაიდან. აი, რა კარგად დახედა. ეხა დაჯიქნე მითხარი ის რაში გაქვს წერა რასაც ამბობდი. ეს უფრო ბიზნეს გეგმა. ხო. მოყევი ერთი რა. მე და საზოგადოებაში მაქვს. ხო. ჯერ არ ხდა თომას. აბა მოყევი როგორ გაქვს რა უნდა გააკეთო? უნდა მოვიფიქრო ბიზნეს გეგმა რომ უნდა დავწერო. ხო. ოღონდ ისეთი ბიზნეს გეგმა რომ შევძლო გაკეთება თუ მომიმდება. და რა როგორი წაღებული? და ისე რომ ხუთ წამში დახატავ რამე იდეალურ ნახატს და წამში გავალ გარეთ და გაკიდი მილიარდად. აჰა, ანუ ისეთი რომ შეესაბამებოდეს რეალობას, ხო? ხო. ხო. საინტერესო რა სწორწე. და რამე იდეა თუ ჯერ არ? ჯერ არ. და ჯერ სხვადასხვა. შენ? შენ გაქვს რამე იდეა? კი არ.
როგორ იყოს კატა? როგორ გააგდო დღეს ისა, სახლიდან სხვა კატა. ხრინვა თუ გესმით? აგერ ლუსი ხრინავს. არი ფიქრობ, მე ადამიანი ხრინავდეს. ლუსი ხრინავს. სანამ პაუს კავა ჩენ ანდოს, მაშე ვიჭრათ. კატა შერასიწვი. ხედავთ როგორ გაიზარდა ჩემი კატა, რომელიც მამალი მეკონა და დედალი პირიქი. დედალი მეკონა და მამალი აღმოჩნდა, ეს მისი ბოტოტა ფეხები. ხავდა ასე. აი ასეთია, ასეთი ბიზნეს გეგმა გვაქვს დასაწერი. საინტერესოა, მრეებს დაწერენ ბავშვები. აღანდ მე ისეთი მაინტერესა, ინახდათ ბავშვის დაწერილი და არა დედები და ბებიები როწერენ, ხა ბებიამ თუ დაწერეს, დედამ რაღა ბებიას ბიზნეს გეგმა იქნება და მაინტერესეს ნახდათ, ანუ იციონ ბავშვი რას დაწერს. გვაქვს რა? ოჰ, რა გემრიელი რა მე გვაქვს. ო? ეგ მაიკა. მე დავალაგე ის კამოდი. დავდე გადასაგდებად. სათახვედი. ამ მაიკას არ გადაგაგდები. რატომ? იმიტომ რომ მომწონს. დახეულია, ნახე რა. მარტო აქ დახეულია კნორვა. ესე იგი ეს ესეთი იყო თუ როგორი მოყევია მე გამბავი. იყო, მერე კიდევ ის. და რა უქენი? მერე აქ გახეული იყო პატარაზე. ჰმ. არა აქ. რაღაც გახსოვსად უკვე. აქ. ა და ისა ესეთად გადავაქციე. ხედავს გასაღები. ხო. მე ხა აქეთას რა მოუვიდა. და რა გითხარი რომ ეს ესეთი გააკეთო? კარგი, ხო, მაგრამ ხა ერთი ჩოლებდი და მეორეს რა მოუვიდა? აბა აწი ხელე. აი, ესეთი უნდა გეცვას. ხო. ცოტა დინდა. ესა ცოტათი? და ანა ცოტათი. აი, უმეზაზე დავი. არ დაიკაც ხელები იმ იდაყზეც აი აქ აი აქ ის არის გახეული მეორეზე მაგარია გადასაგდები გადავარჩიე სპეციალად დავდე რომ გადავაგდო თქო და ეხა წავიდა დაიბარა და გამომიდა ისე ვერ ჩაუწვია არ ეგულა გადავაგდო არა ვითარ შემთხვევაში არა არა ახალი მაიკები გიყიდეთ გრძელმკლავიანი მაიკები სკოლაში რომელიც გეცვათ ხოლმე ის მიეწოდეთ ამცხარი ისე და გიპატარავდათ გიპატარავდებათ რომ არც კი გცმია სვახლებია და შენ კიდე ეს გაცვია მე რა ასე გათესი მე ხო და თანი ლამაზი მიყვარს სინამდვილეში და იმიტომ მეც მაქვს მე ტანსაცმელი რომელიც მიყვარს უმაცია და მაცია ხოლმე რომელიც არ მიყვარს აი ბავშვი ვიყავი მიყიდიდნენ ხოლმე ისეც რომელიც არ მიყვარს და მედო ერთხელ ორჯერ ძლივს ჩავიცმევდი მე კიდევ რაცაც ისა მე ანიმას ვიცმევ რა მიყვარს თუ ეგ გარეთხილია კი დავის რასაც აღმოვაჩენ როგორ აჰა ეგ რომელიც ხელში პირველი მოგხვდება ხო აჰა გასაგები ნუ სხვადასხვა ფერი ჩანს ეს სიროს მათმჭერელი არი კიდევ ეს უფრო წითლად იჩენს ვარდისფერი ეს კიდევ ყავისფერი ყავის ფრათი არის და ფილოს ფრათ. აი და სუფთას ის ხდის ის ფერია მე როგორც მეყვარს. მოკლედ მეგობრებო ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი
ავლოგი მოკლე არც ისე უკვე თუ მოგეწონათ და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი მე კიდე დროებით გემშვიდობებით აა კოცნით და ძალიან მიყვარხართ ხო ლამაზი სიზმარტელი